YouTube-ზე ვიდეოები დამილაიკეთ, აუცილებლად მის დამილაიკეს ყველა გუნდის ფოტოებს განვიხილე. წიმილაიკეთ ჯოდან. ეს არის გიორგი გეთენაძეს გათენებული გუნდი. ეტო უტევს. აქედან ჩაიბეს დიეგო არმანდო მარადონა. აქედან ჩაუწოდებენ რა თქმა უნდა ბატონ დიდიე დროგბას ნაიკო ვალემსი და გოლა. არგი გუნდია გათენ. ეს არის გიორგი გოლოშვილის ნეიმარი, კვარაცხელია, მესი, შევჩენკო, რუმენგე, კრუიფი, ბელინგემი, ფოდენი, ვილჩირი, რონალდინიო გაუჩო ძალიან მაგარია. ეს თაზოს გუნდია ნეიმარი, მესი, ფოდენი ძალიან კარგებია. ეს არის სულხან შაქარაშვილი გაუნ ახალგაცაზარია. მოკლედ ცოტა ფოტო გუნდოვანია, მაგრამ გუნდი 10-იანის გუნდია, ძალიან კაი გუნდია. ძალიან კაი ფეხბურთელებით, ძალიან კარგი შემტევებით, დიეგო არმანდო მარადონა გაკლია გუნდში, მეტი ნაჩვენები ყველაფერი კარგია. ზორამ გოლი გამოგზავნა. ეს არის ლუკა გონსალესის გუნდი. წარმოიდგინე დღეს იმდენი განხილვა დავდე რომ მეძინება. მე მეძინება და შენ ერთი კომენტარი არ გემეტება რომ დამიწერო ბლიც კურელ დაღტყმა აქ დერბიოსთან ძალიან კარგია. საბა გერგეში, გერგეშანია მანემ ერგეშანია კროიფი რონალდო მესი. ეს კიდე ნიკოლოზ მეტრევალის გუნდია, რაულია, ბექემია, ნეიმარ ჯუნიორსკი და ბაჯო. ერთი ბაჯო IMF-ს მეც უნდა ვცადო, მაგრამ ეს სხვა ბაჯო ხო? მათე ღუღუნაძე. ე რა მოხდა? ა ფოტოა, ვიდეოა და ნუ კარგია. კაპკა, ლუკა არქანია. რატომ არ დააქანია? არქან 10-იანის გუნდი ყავს, ბრავო. დათა ჯორბენაძე, ამას 10-იანის გუნდი ყავს, მაგრამ აი ლამაზი და ლარში გასწორებული. ბიონ ბრავო ბიჭებოდა, წარმატებები. ვისაც გუნდების განხილვა გინდა, თქვენი ფოტო გამოგზავნეთ Instagram-ზე, YouTube-ზე კიდე ვიდეოები და მილაიქეთ.